მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ნუცას მივულოცო. დღეს მას დაბადების დღე აქვს. ნუცა, გისურვებ ბედნიერებას. ძალიან დიდი მადლობა. მეც ვერდები შენს მილოცას. მადლობა. ახლა რაც შეეხება კულტურის სიახლეს, ოლეგ ტიმჩენკო ავთანდილისთვის დიზაინერმა დღეს იმ ქსოვილების პრეზენტაცია გამართა, რომელიც მხატვრის ილუსტრაციების მიხედვით შეიქმნა. ავთანდილის მოდის სახლში იმყოფებოდა თამარ დარახველიძე, რომელიც დაწვრილებით მოგვიყვება დღევანდელი საღამოს შესახებ. დიახ, სალომე, მე საშუალება მქონდა, რომ უკვე დამეთვალიერებინა ავთანდილისა და ოლეგ ტიმჩენკოს ერთობლივი ნამუშევარი. ჯერჯერობით მხოლოდ ქსოვილი არის მზად, თუმცა ძალიან მალე შეიკერება კოლექციაც. ახლა იმედის მაყურებელს საშუალება აქვს, რომ პირდაპირ ეთერში პირველად ნახოს ეს ქსოვილები. პირველი კითხვით გადავალ ავთანდილთან. მინდა მაინტერესებს, როგორი იქნება უკვე დასრულებული კოლექცია, უკვე მზად არის ქსოვილიც და როგორი იქნება უკვე მზა პროდუქტი? ძა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, როცა უკვე დაიწყო საუბარი, რომ პარიზში მაღალი მოდის კვირეულზე გაგვეტანა ჩემი ნამუშევრები, ნუ ყველაზე ძალიან მინდოდა, რომ რაღაცა განსხვავებული და ორიგინალური წარმოდგინა და აი ერთადერთი რაც მომივიდა თავში, დავკავშირებოდი ბატონ ოლექს და მას დაეხატა ქსოვილები, იმიტომ რომ არის ჩემთვის ძალიან საყვარელი მხატვარი. მანამდე ძალიან ბევრი ნამუშევარი ჰქონდა ჩვენ სახლში და ნუ როცა ის დათანხმდა ამ პროექტს, ვიყავი ძალიან ბედნიერი. ზოგადად არის აი ესეთი ტიპის სამკაულები, აი ვთქვათ ავთანდილისთვის ოლეგი და მინდოდა სამი ლოკაცია და აბსოლუტური სითავისუფლება ქონდა ოლეგს. აი რაღაცა ეს არ მითქვია, რომ აი არანაირად, იმიტომ რომ ხატვარი ყოველთვის თავისუფალი უნდა იყოს. და ნუ არ ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ ის, რომ დათანხმდა და ეს ნამუშევრები უკვე შექმნის პროცესშია და უკვე დასრულებულ ვარიანტს, რა თქმა უნდა, პარიზში ვნახავთ. დიდი მადლობა. ახლა ბატონ ოლეგ, თუ შეიძლება, რომ გითხრათ, რა ნამუშევრები დაიტანეთ ამ ქსოვილზე? ხო, ნუ ეს ჩემთვის მოულოდნელი იყო და სასახარულო, ვიცი, შეიძლება ავთანდილს ერთად მუშაობა რომ მომიწია და ეს მე ძალიან მაინტერესებდა რა იქნება, იმიტომ რომ არ მინახია გაბერი შეგერები რომ გავიცანი და ხატავდი ნაჭრებზე ცალკე. იქიდან რა გამოვიდოდა წარმოდგენა რა მქონდა მართალია, მე როგორ გამოერანაერად და ახლა პირველად ხედავ და ძალიან მომწონს და ამას დაემატა ეს ფერწერები, რასაც ხედავთ. ეს ანგელოზმა სპეციალურად გავაკეთე ამ პრეზენტაციისთვის, იმიტომ რომ ალბათ საახალწლო განწყობა და საშობაო და რაღაც, მე მგონი ძალიან მომხდებოდა ამ ლამას კადრებს და ესეთი სასიხარულო დღე არის, ხო? ძალიან დიდი გაქვს საშუალება, ანუ პირველი ნამუშევარი ნახოთ უკვე შეკერილ მდგომარეობაში. ეს ორი არის ქსოვილი და ინფანტა, რითაც რა ვიცი, ჩვენ შეგვაყვარა თავი ოლეგი, ყოველ შემთხვევაში მე მითხა გაჩვენოთ აი ეს ნამუშევარი, რომელიც უკვე იქნება წარმოდგენილი პარიზში. ასე რომ ძალიან მალე უკვე მზად იქნება ავთანდილის ახალი კოლექცია, რომელიც ოლეგ ტიმჩენკოს ხელოვნებით არის შთაგონებული.